ოთხის სამი ორი ერთი ოთხის ეს უკვე გახდა აი გაბრიელი მოდი გაბრიელ ჩაეხუტე ალექსის და თქვენ დაშეარმოებთ მას მისი დაიგო თეკლა და მისი კიდევ დაიგო ალექსანდრე ის ორი წლისი გახდა დღეს ასე გამიშვა გამოყენებული ყველაზე მთავარ. ჩვენ რაც მოვედი გაბრიელის დაბადების დღეს. მაგრამ სულ ცებავს, სულ თამაშობ, სულ მღერი, სულ ვიცინი, სულ მღერი ვარ არტირი. ხოდა ყავს გემრიელი მეგობრები ძალიან. მაგრამ გაბრიელს. ეხა წარმოაყენეთ მე. აბა, წარმოაყენეთ მე. გამოდგით ბერზე ჩემო მაგრამ. აი ქეც. ჩემს მიერ მამასაც დაიკავეთ ადგილი და აი არ გაიშალეთ მათე. აი გაბრიელს. ეხა ვერანო დაიმეორო ხო შეიძლება შეუბეროთ ალექს ცეცხლი აბა აწიხელები ვა ვერან აწიე ნახე ჩამოწიე ნახე გაბრიელი ალექს აბა ჩაიქუზე ეგრე როგორი ზამე ხუდი არ აქვს ბოთი ზარხან შემომაგებო სამი ორი ერთი ცეკვა მეგობრული ცეკვა გაბრიელს ეძნება დეიჩენ ეს მაგუნდა გუფა აბა გავიდა ეული პარტენსი თუდეს გაბრიელის ბერთდეი პარტი დიდი მადაგასკარის ფარს პუშ იუ ჰენდს აპ ან შეიკ იუ ბროდი ვენ დუ ვი ვოფა ენ ბარი ენ გაჟან ვერის ბარი ტუ ზე ლეკა შო ნანა კრამენ ფოიში ნახერა სეგონ ალექსი ვი ვოფა ჰენ სვი მას მე ტი გოს როკენ სვი აი A little bit of everything by my side. A little bit of weed I'm gonna need.
shot. We won't be by shot. To give them the tail. Bear easy, get easy, bar easy, bear easy. DJs for bear easy, don't send us all the bandits. Ain't no my journey, you all want me dancing. I said, shut up. Gabriel 6 numara demiştiniz de. Tıpkı dilim arlı var onun. Daz bir parti mi dayı?